გამარჯობათ მეგობრებო, დღეს წინა ვიდეოში შეგვპირდით, რომ აი გრენი დიდი იუთუბერების თამაშია და ეხა იმიტომ ვიღებ შემდეგ ვიდეოს. თუ არ გადამიღო, აი სხვა გზა არ იქნებოდა. ესე იწყება ეს თამაში. რა ეს არ მინდა. ვიც ისედაც და ახლა ცოტა მოვიხედე რა. მოვიხედე ეს პერსონაჟი მე ვარ და აი სხვა უნდა გავანადგურო. თორე ეგრე სხვა გზა არა. წავედ ეხა ჩაერთოს ეს თამაში. და ესე რა დავიწყებ ეხა თამაშს. თუ არ შევიდა მაშინ ეს რაღა ჯანდაბა, დავაი ეხა. ოპა, ნა, ნა, ნა. აი ეხა დაიწყება. აქ ამას დავაჭიროთ. არა, ამას კი არა, ამას არ უნდა დავაჭიროთ. ეს უნდა შეივსოს, მერე უნდა შეივსოს, მერე 12 უნდა შეივსოს, ამის თავი არა მაქვს. კაი. გამარჯობათ. დღეს ვითამაშებთ აი მაიმუნის თამაშს, ეგრე ქვია ქართულად. ეხა მე ვარ ეს პერსონაჟი. როგორც ისიც ეს თამაში ძალიან იოლია. ის ქოინი მინდა რომ კაი, მაგის თავი ეხა არა მაქვს. და ეხა ქოინები და რაღაცა ჯანდაბები რაც მინდა ეხა. მაგას ვერ ავიღებ. ეხა ვიცი. ეგ კაი მოგე. ეხა ავიღებ და მოვკვდი ამ დროს. როგორც ხედავთ, ვინც იცით ეს თამაში, აი თას დააკეთით. ეგ არის რეკორდი, მე მაქვს 77 რეკორდი გამივლია. და ეხლა მაგაზე მეტს ვაპირებ, რომ ვითამაშო რა. ოპა, ვაუ რა. ოპა კი არა ის კიდე. ეს რა მაპია, ჩემი პანკები უნდა გავაკეთო. უნიტაზისავით რო იწყება ახლა. უნიტაზი. მაგრამ ეს შესაძლოა ეს თამაში პირველ რაუნდზე აი როცა დაიწყებ თამაშს. ამ თამაშს ქართულად ჩაწერეთ მაიმუნის თამაში და აი ლოგო იპოვეთ მაიმუნი რო ხატია და ადის რაღაცა კედელი როა და მანდა ადის. და ესე შემდეგ რა ოპა ოპა ვაიმე დიდოჩკემა. ზოგჯერ მეგრულად ვლაპარაკობ ხოლმე. ვინც მეგრელი ხართ, დამიწერეთ კომენტარებში. მაგალითად, ნიკას იმ ქიმერასნაირ ვიდეოებს ვაპირებ ეხა და ასე შემდეგ რა. ვახ, ჩემი კინაღა მოვკვდი, ვახ, ჩემი კიდე კინაღა მოვკვდი, მაგრამ ეხა მოვკვდი. დედა შეიღო დედა. წავედი ჰაბლი ვაკეპლაი ჰაბლი ჯოსისკაი. რატო არ ახტაბ? ეს ცოტა ნერვების მომხლელი თამაშია. აქ დამატებულია ქაქიბარაც. დამატებს. და ასე შემდეგ რა, ახლა უნდა გავაგრძელო თამაში. როგორც თქვით, ჩემ აი რომელსაც გაფუჭებული სახლი აქვს, ეგ სახლი ისა გადამოწმდეს რაღა იყო და აი მაგის პატრონი რომელსაც დათუნა ქვია, აი მაგამ დამიძახო, რომ ქიმერასნაირი ვიდეოები გადაიღო, რომ მერე გექნება ძალიან ბევრი ლაიქებიო და ეხა ვიწყებ მაგ ხელა ვიდეოს გადაღებას. რა? და როგორც იცით, სლენდერა. სლენდერ BM. მაგარი მოთამაშე იყო და რაღაცა ხო იცით ასოები. ეგ ვიდეო თუ გაქვთ ნაყურები, დამიწერეთ კომენტარებში. და გრენის მერე წავშლი რა. ეხა მივხვდი რომ გრენი უნდა წავშალო. უკვე მივხვდი მაგას. ეხა ის ძალიან სულ პირველ ადგილ მაპზე გამოვედით. ჩამოვიდეს რა მტენი ხანი. ოპ, ვა. დავიღალე. დავიღალე ცხოვრება. ვითომ ჭამ, ვითომ შია, ვითომ ურია. დავიღალე ამ ცხოვრებით. ჩემი კაი, ნიკოლაი ბრიკოლაი. Апа. ბიტი ჩამოდი იესაკა, იმიტომ სრიალა არ არის ოპა. იო. ეხა ეს მომენტი მართლა იმსახურებდა ლაიქს. აი ესეც. ვახ ჩემი. აუ ჩემი რა. რა ხდება რა? ამ მაპზე გადმოვედით ისევ, ეს ჩემი საყვარელი მაპია. ამაზე ვარ მიჩვეული. იმენა. Hello bro. აუ ჩემი დელს ველოდებოდი ჩემი და მე ვთქვი სადღა ჯანდაბაშია ჩემი პერსონაჟი და უცებ მოვადგა დენი და დამარტყა დენის ფისაო. აი კიდე დამარტყა, ესე არტყავს დენებს. ოპა პა პა მოხია. ნუგო და ნუგო ცეცხლა დენ. ის დათუნა, რომელიც ჩემი მეგობარია, კი არა და ძმაკაცი კი არა. ბიძაშვილი, ანუ ძმა იგივე. აი ეგ დათუნა ცეცხლაძეა და ეგ ცეცხლაძე ვარ არა და კახური ისა კახეთის გვარია და ზოგს გონი ვარ მე კახელი, მაგრამ სინამდვილეში მეგრელი ვარ. ჩემი რა. რა არის რა? აუ მეგობრებო. ტელეფონი მაქვს გადასატვირთვი და ეხლა უნდა გადავტვირთო. ათეინა მუჯოღო წებოიმა მასუნქებე იხავ მაპრაპაე მუია საცოდება აი.